კომიტეტი საქართველოს მთავრობას და საქართველოს პარლამენტს მიმართავს არასამთავრობო ორგანიზაცია ბანკების მიერ მოსახლეობის გამოსახლების პროცესის შეჩერებას ითხოვს. ორგანიზაციაში მიიჩნევენ, რომ ხელისუფლებამ უნდა მიიღოს სამართლებრივი გადაწყვეტილებები და გამოსახლების პროცესი შეაჩეროს. ამასთან ორგანიზაცია კონკრეტული დაზარალებულების საქმის პირად შესწავლას საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორსაც თხოვს. ეს ისევ საქართველოში კერძო კომერციული ბანკები აიძულებენ მოქალაქეებს კაბალური ხელშეკრულებები გააფორმონ, რომ თავიდან აიცილონ ბინებიდან გამოსახლება. ამიტომ მე დღეს მივმართავ პირველ რიგში საქართველოს პარლამენტს, რომ როგორღაც შეიმუშაონ უსწრაფესად რაიმე ნორმატიული სამართლებრივი დოკუმენტი, რომ შეჩერდეს ეს ჯოჯოხეთი, რაც ტრიალებს დღეს საქართველოში.